ხუთი კარგად ისწავლია. ასე ამბობენ ამ ბუშტს ოცნების ასრულება შეუძლიაო. მაინც და მაინც ამჯერა, თუმცა მაინც ვცდი. ჩემი ოცნება მყავდეს ბევრი მეგობარი. მეც მინდა ვითამაშო ეზოში, ვიარო სკოლაში. მე რა რომ ჩემი ფეხები ჩემი ეტლის ბორბლებია. გელოდებით, გიორგი, შარტავას ჩვენ. რაღაც მაი. მაინც აბიჭო ვიღაცა მაგრამ გადავიბა. რა იცი, აბა შენი თავი წარმოიდგინე. ხო, ახო მართალია, წავიდეთ მაინც. ხო, სკოლას მაინც გავას. Argi bazaria tsavidi toalet qoi aghmosda qela satavs mogaqts nigesa ku martali aghmosda shen moga qela satavs nigesa kho da khvar pirlis saatis te shetlas bazaria gochev sakhlevs da aims kari veras tos tsairebs zimartles tu ar aigde skuis latvam skulit kaigde Ara ramen